დედაენის კვირეულის ფარგლებში ზურაბჟვანია სკოლის წარმომადგენლები შიდა ქართლის შემდეგ შეხვედრებს კახეთში განაგრძობენ. ტარდება თავისუფალი გაკვეთილები. სკოლის მოსწავლეები იაკობ გოგებაშვილის ნაწარმოებებს კითხულობენ. დედაენის კვირეულის მიზანია ქართული ენის პოპულარიზაცია და ეროვნული უმცირესობის ინტეგრაცია საზოგადოებაში. გადავწყვეტეთ, რომ ყველა რეგიონულ ცენტრში ჩაგვეტარებინა ღია გაკვეთილები, სადაც ჩვენი მსმენელები მოყვებოდნენ ინფორმაციას იაკობ გოგებაშვილზე, დედაენაზე, ქართული ენის და დედაენის დღის დაფუძნების ისტორიაზე. ვცდილობთ, რომ ამითი არა მარტო თქვათ, ენის უნარები შევძინოთ ჩვენ მსმენელებს, არამედ დამატებითი ინფორმაცია საქართველოს ისტორიიდან მივაწოდოთ. რაც დაიწყო ჟვანის პროგრამა, ჩვენ ყოველ კურსებზე დავდივართ და უკვე დავამთავრეთ პირველი კურსი. და მე ვფიქრობ, რომ ეროვნული უმცირესობა, რადგან ცხოვრობს საქართველოში, უნდა აუცილებლად ისწავლოს ქართული ენა. ასეთი იყო ქრონიკა რვაზე, დაუბრუნდებით რამდენიმე წუთში და თქვენ მანამდე შეგიძლიათ დღის ყველა სიახლეს თვალი გადავ